როგორ აფასებს დღევანდელ რეალობას, რა სრულები აქვს მას. საქართველოს ყოფილი პირველი ლედი მაკა ჩიჩუა, გვერდება გაცემაში, რისთვისაც მას უხდი მადლობას. მაკა, როგორ ხვდები ამ წელს და რას ელოდები 2022-ისგან? პირველში მადლობა, რომ გვერდები და მოკლედ რას ელოდები ამ წლისგან? 2000 რა არის აუცილებელი ამ ქვეყნისთვის, რასაც ისურვებდი რომ აგვისრულდეს? ერთში მოგესალმებით, თემა საყვარელო ნინა, ძალიან მიყვარხ და ძალიან აფასებს შრომას, თქვენ ბრძოლას და ყოველთვის რაღაცა ესეთი ისე დაემთხვა მთელი ახალების განმავლობაში ხო აქვს ურთიერთობა და ხედავ ყოველთვის რაღაცა სიმართლის მხარეს ხარ და მადლობა მაკამ სრულიად უანგაროთ იმისთვის რომ საქართველო არ დაკარგოს თავისი რაღაცა ხაზი და თავისი საყრდენი და საერთოდ არ მოვინჯღრეთ და აი ამისთვის დიდი მადლობა პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს, კავკასიის მაყურებელს და ნუ რა ვიცი რა მოლოდინები უნდა გქონდეს ხო ადამიანები რომლებიც ამდენხანს ვიბრძოდით იმისთვის რომ გქონოდა დამოუკიდებელი თავისუფალი ქვეყანა აღმოჩნდით უცებ ისეთ ქაოსში და გაურკვევლობაში რომ ვიწევს ახლა რაღაცნაირად აი რაღაცას მოვეჭიდოთ თითქოს რომ აი გადავრჩეთ წინსვლა არ შევწყვიტოთ ძალიან დიდი ხნით თუნდაც ნელი ნაბიჯებით ხო რასაც ვაკეთებდით აი აგურ რომ ვაშენებდით აი ეს არ გამოგვეცალოს ეს ყველაფერი და არ აღმოჩნდეთ საშინელი ავტორიტარიზმის და აი ეს უზურპირებული ქვეყნის პირობებში ამიტომ ჩემი ერთადერთი, აი გულწრფელად ვამბობ, ერთადერთი სურვილი, რაც შემიძლია ვთქვა დღეს, არის ის, რომ საქართველოს არ დაკარგოს ის მიზანი და ის წინსწრაფვა, ის ევროპული ფასეულობების და ღირებულებების სიყვარული თუ მოთხოვნილება, რასაც აი აქამდე აი რამდენი ხანია 30 წელი თუ რა ვიცი რამდენი ხანი ხო რაც აი ესეთი საკმაოდ გამოხატული იყო ჩვენი სურვილი და ჩვენი ხაზი საით უნდა წავსულიყავით ამიტომ ჩემი ერთადერთი სურვილი მართლა იმისთვის რომ ჩვენი შვილები ჩვენი შვილიშვილები ეს მომავალი თაობა რა საქართველოში მრავალ ეთნიკური ქვეყანა ვარ, ხო? აი რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ აი აქამდე მოვაღციეთ. ბრძოლის, ჟინის, ჩვენი ვრწმენის ხარჯზე, მაგრამ დღეს ვხედავ ძალიან ძიმე სურათს. ამიტომ არ ვარ მაინდამაინც კარხასიაძე მართალი გითხრა. დიდად ხა ეს ჩემთვის ეს ტრადიციული ახალი წელიც არასოდეს არ ყოფილა რაღაცა განსაკუთრებული, რომ ბათქაბუთკი მქონდა სახში ან დაყრილი გოჭები. არა ვარ ეს ტიპაჟი. ეხა ეს ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, მე არავის არ მოუწოდებ, რომ რაღაცას შეცვალო თავიანთ ტრადიციები, მაგრამ წელს განსაკუთრებით არ მაქვს ხალისი მართალი გითხრა, იცი? ამიტომ აი ასეთ ვითარებაში ერთადერთი სურვილით რომ ცოტათი მაინც ჩვენი საყრდენი გავიმაგროთ და ისევ წინ ვიაროთ და არა აი ამ მდგომარეობაში. მაკა, შენც გატყობ ერთგვარ რაღაცა არ ვიცი დეპრესია დავარქვა, აპათია დავარქვა, რაც მეც მაქვს პირადად, რაღაც პესიმიზმი თუ ძიმე განწყობა მოკლედ იმ რეალობით რაც არის ჩვენს გარშემო. როგორ ფიქრობ, შევძლებთ აი ამ ძალიან ძიმე ვითარებაში ჩვენც ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ფინანსურად, ეკონომიკურად ჩვენზე მეტად უჭირდეთ ჩვენს გარშემო, სოციალური პრობლემები, დახუნძულები, ყველა აბსოლუტურად ჩვენც და ძალიან რა ვიცი, ასობით ათასი ადამიანი შევძლებთ რომ რაღაცნაირად ძალა მოვიკრიბოთ და ნუ მარტო პოლიტიკოსების იმედზეც ვერ ვიქნებით, ხო? რაღაცნაირად ის ცვლილებები დავაყენოთ, რაც აუცილებელია, როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ავტორიტარიზმი გაფორმდა ამ ქვეყანაში უკვე რაღაცნაირად გაფორმებული გვაქვს ავტორიტარიზმი, ხო? ნინო, წარმოიდგინე, ესე იგი, მე სულ ის ფრაზა მახსენდება, რომ ჩვენ ყველა უბანი, ყველა რაიონი, ყველა რეგიონი ჩვენ უნდა მოვიგოთ. აი ეს გაცხადება იმ ქვეყანაში, სადაც დემოკრატიულ იმაზე ლიანდაგებზე ვდგავართ და ვამბობთ, რომ
ოფიციალურად გაცხადებული გვაქვს, რომ ჩვენ დემოკრატია გვჭირდება, ხო? იმისთვის, რომ ქვეყანა განვითარდეს და იმისთვის, რომ ცივილურ ევროპას ვეზიაროთ და რაღაცნაირად ცოტა წინ წავიდეთ. ამასობაში მე ვისმენ არჩევნების წინ, რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ ყველაფერი. ნახე, როგორი არანორმალური მდგომარეობაა რა, რომ რას ნიშნავს ერთი ჯგუფი ამბობს პირდაპირ უზურპირებული გვინდა გქონდეს მთელი ეს ქვეყანა. რომ ყველგან გაფორმებული იყოს ჩვენი ჯგუფიდან წარმომადგენელი, რომ აკონტროლოს სხვა დანარჩენი ემანდ რამე არ გვეპაროს და რაღაცა სხვა აზრის გაჟღერების შემთხვევაში დაშჯილი უნდა იქნას მთელი ის ან ორგანიზაცია, ან ესე ბოლოს სახელმწიფო ეს არის ყო ინსპექტორის ინსტიტუტის გაუქმება, კაცო, ეს რა დაწხეში. ხო, ამას გულისხმობ, მაგრამ რაღაცა ტიპის რეპრესიული სისტემა არის უკვე შექმნილი, დასრულებულია, დასრულებული ფორმა აქვს. ჩვენ ახლა აღარ გვაქვს სახუმაროდ საქმე, რომ აი ვიღაცა თავნებობს, რომელიღაც პოლიტიკოსი, ვიღაც პოლიციელი, არა, დასრულებული რეპრესიული სისტემა გვაქვს უკვე, რაც არ უნდა სერიოზულად უკაცრავად არ უყურებდეთ ამას. არა, არა, სერიოზულად. ხო, თავიდან რაღაცა ვერ უყურებდით სერიოზულად. ეხა კობახიძის დიქტატურა, ღარიბაშვილის დიქტატურა არ გვეჩვენებოდა სერიოზულად, მაგრამ დასრულებულია უკვე რეპრესიული სისტემა. აი ასე დროს ცოტა მეტი მოგვეთხოვება ალბათ მოქალაქეებსაც. არ ვიციცით რა ეგ თქვენ სტუმარს ბოლო რამდენიმე ფრაზა გავიგე, რაში ჩემი ძლია დავეთ, ახ ვარც ვიცი ვინ არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ჩემი თანამოქალაქის ესეთი გულწრფელი ფრაზა იყო, რომ იქნებ კიდევ სხვა გზები, არა მარტო ის, რაც ვტკეპნეთ აქამდე და როგორი მოწოდებებითაც ვიყავით, თუ ეს შიმშილობა, თუ გარეთ რაღაცა გამოსვლა და გაპროტესტება, აი ამ რაღაცა საოცარი საშინელი რეჟიმის, რომელსაც დრითი დღე აფუძნებენ, ხო? რაღაც კიდევ იქნებ სხვა ბერკეტები გამოვნახოთ და სხვა ძალა იმისთვის, რომ თუნდაც ეს ქართული ოცნების მომხრეები ვინც არიან, იცით რა, ძალიან ბევრი ვიცი, რომ თითქოს ძალიან ისე აზროვნებდა ცივილურად და პროგრესულად. რო აი სრული რეგრესი რო არ განვიცადოთ ამ მიმართულებით და დემოკრატიის მშენებლობა რო არ დაგჭეს უკან, კი არა და საერთოდ დაშჯილები არ აღმოჩნდეთ და გამოკეტილები სრულიად აი იმ რაღაცა კიმ ჩენ ინის დაცინვაში და ცოტა რაღაც გადაობაში, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ აი ამ რეპრესირებული მანქანის მსხვერპლები, რომლებსაც ფაქტიურად უკვე გაფორმებულია, ხო, მართალია? მე ასე ვგრძნობ. იმიტომ რომ ყველა ნაბიჯზე მხვდება აი ასეთი სურათი, რომ შენ, რასაც ლაპარაკობ და არ ხარ ჩვენიანი და ჩვენ message box-ს არ ატარებ, ხო, ხარ მტერი. როგორ შეიძლება ამ პატარა საქართველოში, ხო, როცა მე ჩემი ქვეყანა მიყვარს და მინდა, რომ ჩემმა შვილებმა და თქვენმა შვილებმა და ყველა შვილმა გაიხაროს და რაღაცა უკეთესი მომავალი ქონდეთ და ასე გიჟებივით, რომ გარბიან ყველა, ოღონდაც ამ გააცრონ, აი ამ გაუგებარ ქაოსურ მდგომარეობას. როგორ შეიძლება, რომ მე ვიყო ჩემი ქვეყნის მტერი და არ მინდოდეს რაღაცა უკეთესობა, ხო? არა, გეუბნებიან. მადლობა, მაკა. უნდა დაგემშვიდობო, ცოტა დრო გვაქვს და უნდა დაგემშვიდობო. მადლობა, მაინც ვეცადოთ ოპტიმისტები ვიყოთ, შევინარჩუნოთ ოპტიმიზმი. ყოველ შემთხვევაში რაღაცები გასაკეთებელი გვაქვს აშკარად მომავალ წელს. ნინო, ბრძოლის უნარიანობა უნდა შევინარჩუნოთ და ყოველთვის უნდა ვეძებოთ გზები. გზები იმისთვის, რომ თავი დავახციოთ აი ამ საშინელ რაღაც მართლა ფრუსტრირებულ დეპრესიულ მდგომარეობას, რაც შექმნილია დღევანდელ. მადლობა, მაკა, გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავ ახალ წელს მთელს ოჯახს, გილოცავთ გიორგის, ჩვენს პრეზიდენტს, გილოცავ ახალ წელს და გისურვებ წარმატებებს. ბედნიერ 2002 წელს. მე მშვიდობები, მაკა ჩიჩოს, გადმოვდივარ სტუდიაში.